ოფიცერის ხატია ფათაძის ღამის კონტაქტი კახეთის რთველისთვის ემზადება. თელავში საკოორდინაციო შტაბი გახსნილია. გლეხების შრომის დაფასებას ელიან. მეწარმეები მოგება. სახელმწიფო კი აცხადებს, რომ ორივე ინტერესი თანაბრად მნიშვნელოვანია. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ღამის კონტაქტის სტუდიაში გვერდება ივან დავითაშვილი. საღამშვიდობისა. მადლობა, რომ გვეწვიეთ. მე საკოორდინაციო შტაბი ვახსენებ და მინდა ამით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. штабс რა ფუნქცია აქვს და როგორ იმუშავებს? Я ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი საკოორდინაციო ჯგუფის, სამუშაო ჯგუფის არსებობა და წლიდან წლამდე ასეთი ჯგუფი სამინისტროს მიერ იქნება ხოლმე რთულის მიმდინარეობისას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მასიური დიდი კამპანია, ამავე დროს იცით რომ სუბსიდირების პროგრამა ხორციელდება, შესაბამისად ყველა ის პროცესი რომ განხორციელდეს მაქსიმალურად ეფექტურად, ბეგმის შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ შტაბი, საკოორდინაციო შტაბი ეფექტურად მუშაობს, ამიტომ ჩვენ გუშინ უკვე გავხსენით ასეთი სამუშაო ჯგუფი. ჩვენ წარმომადგენლები სპეციალისტები წინა კვირიდან უკვე მუშაობენ თელავში, მოსამზადებელი სამუშაოები გავლილია. იცით რთველის მიმდინარეობისას ხდება ზუსტი აღრიცხვა, ხდება ელექტრონული ბაზებში ინფორმაციის შეყვანა, ასევე ჩვენ ვახდენთ ამ ინფორმაციის მიწოდებას დაინტერესებული პირებისთვის და მნიშვნელოვანია კოორდინირება სხვადასხვა რგოლს შორის. მნიშვნელოვანია რომ ადგილზე მუნიციპალიტეტებმა ცოდნ ინფორმაცია თვლის მიმდინარეობის შესახებ მაქსიმალურად მოახდინონ მათ ფერმერების ინფორმირება, ასევე საწარმოების კოორდინაცია მოხდეს და მთელი რიგი საკითხები, რომელსაც საკოორდინაციო. რამდენიმე თვის წინ ამბობდა მინისტრი, რომ საერთაშორისო ბაზარზე შეინიშნება ქართულ ღვინოზე ფასების შემცირება. ამ ტენდენციასთან მიმართებაში რა იმის ახლა გვაქვს, ანუ შეიცვალა სურათი ამ კუთხით და რა მდგომარეობა? მოგახსენებთ საერთაშორისო ბაზრებზე მოდით დავკონკრეტდეთ, უფრო მნიშვნელოვანი იქნება ვთქვათ, რომ ჩვენს ტრადიციულ ბაზრებზე, რეგიონის ქვეყნებზე, ქვეყნებში, სადაც გარკვეული ეკონომიკური პრობლემებია, რა თქმა უნდა, ფასის მიმართ ღვინის გაყიდვები არის ძალიან გრძნობიარე. ეს არ ეხება მხოლოდ ქართულ ღვინოს, ის სხვა ქვეყნებიც, რომლებიც ამ შემთხვევაში ჩვენი კონკურენტები არიან, იმისთვის, რომ მათ ღვინის გაყიდვების რაოდენობების შემცირება არ იგრძნონ, ახდენენ რაღაც გარკვეულ ადაპტაციას, ანუ ფასები ხშირ შემთხვევაში ეცემა ხოლმე. ხედავთ, რომ ასეთი ტენდენცია შეინიშნება ძირითად ბაზარზე, ეს რუსეთი, ეს არის უკრაინა, ეს არის ყაზახეთი, ანუ ჯამურად, როდესაც ჩვენ უყურებთ სიტუაციას, აი მნიშვნელოვან ბაზრებზე შემცირებული ფასები ზოგადად კონკურენტების მხრიდან აიძულებს ჩვენს წარმოებლებს, რომ ადაპტაცია გაუკეთონ, მათაც მოახდინონ გარკვეულწილად ფასის კორექტირება, იმისთვის, რომ შეინარჩუნონ კონკურენტუნარიანობა და შეინარჩუნონ საბაზრო პოზიციები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აისახება ზოგადად შეწონილ ფასზე, რომელიც ქართული ღვინის საექსპორტო ფასია ამ შემთხვევაში საუბარი, თუმცა ჩვენ გვაქვს ახალი ბაზრები მიმართულები, რომელიც გარკვეულწილად რეგიონის აი დამოკიდებულების შემცირებას და დივერსიფიკაციისთვის რაღაც გვეხმარება და ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გზელვადიან პერსპექტივაში ამას კარგად დავაბალანსებთ. ეს სურათზე შექმნილი ვითარება ხომ არის გარკვეულწილად გადაწყვეტილების ერთ-ერთი საფუძველი სუბსიდირებას გულისხმობს? აბსოლუტურად გეთანხმებით, როდესაც საუბარია სუბსიდირებას, ჯერ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს ყოველთვის უმტკივნეულო, როდესაც სუბსიდირებიდან გამოსვლაზე იყოს საუბარი, ამაზე არაერთჯერ მისაუბრია მე პირადადაც. რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ უნდა ვიყოთ გადაწყვეტილებში თანმიმდევრული, როდესაც რაღაც გადაწყვეტილებას ვიღებთ, ამას არ უნდა ქონდეს რაღაც მტკივნეული შედეგები. ეს უნდა იყოს ისეთი, რომელიც დარგის განვითარებას არ შეაფერხებს და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამაზე ვიზრუნოთ. ხოლო რაც შეეხება სუბსიდიის კონკრეტულ განაკვეთებს, ეს პირდაპირ დამოკიდებულია იმ ანალიზზე, რომელიც თქვენც აღნიშნეთ და ჩვენ ვთქვით, რომ გარკვეულწილად შეწონილი ფასები ქართული ღვინის საექსპორტო შეწონილი ფასები შემცირებული. ჯიშებზე მოიმატა, გარკვეულ ჯიშებზე ხო რაოდენობა გაიზარდა სუბსიდირების და კონკრეტულად მეტობა ან საიდან გამოიძებნა ან საუბარია იმაზე, რომ ქაწითელი უფრო მეტად საჭიროებს ალბათ დახმარებას. ეს არის ყველაზე გავრცელებული ყურძნის ჯიში, რომელიც მასიურად არის ინდუსტრიულად წარმოებული საქართველოში, განსაკუთრებით კახეთის მხარეში. ეს ის ყურძნის ჯიშია, რომელიც განსაზღვრება ძირითადად თეთრი ღვინოები, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ექსპორტის სტრუქტურაში ძირითადად ჭარბობს მაინც უფრო წითელი ღვინო და პერსპექტივაშიც ქართული ღვინის ექსპორტის პერსპექტივა ალბათ უფრო
უფრო მეტად თითოგვინოებზე დამოკიდებული. თუმცა ქაცეთელი შეიძლება გამოყენებული იყოს როგორც შიდა მოხმარებისთვის და ეს ავტო ტრადიციულად პოპულარული შიდა მოხმარების ყურძენია და მასზე დამზადებული ღვინოები, ამავე დროს საბრენდეს სპირტისთვის და ბრენდისთვის, ქართული ბრენდისთვის. თუმცა აქ ფასი ძალიან გრძნობი არის, ანუ ფასის მიმართ კომპანიების დამოკიდებულება ძალიან გრძნობია. თითოეული თეთრი ძალიან მნიშვნელოვანია ჩამბარებელი კომპანიებისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაღაცნაირად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვცდილობთ, რომ ბალანსი შევინარჩუნოთ. ერთის მხრივ, მე ვენახეთ ინტერესები მაქსიმალურად დავიცვათ, ისე რომ მათი შრომის ანაზღაურება იყოს დაფასებული. მეორეს მხრივ, ანუ დავიცვათ კომპანიების ინტერესები, ისე რომ მათ შეძლოს სწორად სარეგულირებული ბაზის ერთის მხრივ შენარჩუნება, მეორეს მხრივ ნედლეულის მიღება იმისთვის, რომ მათი კონკურენტუნარიანობა იგივე საექსპორტო ბაზრებზე არ გაზარალდოს. ჩვენი მიზანია, მინისტრი აცხადებდა შტაბის გახსნისას, რომ არც ერთ მევენახეს არ დარჩის ჩაუბარებელი ყურძენიო. აი სწორედ ამ თემას აგრძელებს ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ყავს ხოლმე ესეთი რესპონდენტები, გლეხებს გულისხმობ, რომლებსაც ძალიან ფასთან დაკავშირებით აქვს პრობლემა, წუხან ვერ ჩააბარეს ყურძენი, იმიტომ რომ შეიძლება ამ სარგებელს ვერ მიიღებდნენ. ასეთ, ნუ ხა სულად ალბათ ვერ გამორიცხავთ, მაგრამ ამ კითხვით სურათი სრულად სრულად, ანუ გამორიცხავთ იმას, რომ ჩაბარების პრობლემა არ იქნება და მე შემიძლია ძალიან დიდი პასუხისმგებლობით გითხრათ, არ არსებობს ფაქტი იმის, რომ ჩაბარების პრობლემა იყო ბოლო ალბათ 4 წლის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში. ფერმერები აბარებენ შეუფერხებლად, ამისი ტექნიკური საშუალებები წინასწარ მზადდება, წელსაც ასე იქნება. რაც შეეხება თუ არის გარკვეული ან უფერხულობები, რომელიც დაკავშირებული არის იქთან, ეს მე ვფიქრობ, რომ თვლის პრაქტიკაა ალბათ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ყველგან, იმიტომ რომ სპეციფიკა ასეთია, ეს არის ისეთი მალფუჭებადი ნედლეული, რომელიც თუ მალე არ გადამუშავდა, მისი შენახვა არ გამოვა, ამიტომაც არის ეს მასშტაბური ეს კამპანია, როდესაც ყურძენი იკრიფება, ის აუცილებლად მაშინ უნდა გადამუშავდეს. ფაკულტურებისგან განსხვავებით, სადაც დასაწყობების შენახვის საშუალებები არის, ამიტომ როდესაც სიმწიფეში შემოდის, როდესაც კონდიციაში შემოდის ყურძენი, მაშინ საჭიროა მისი გადამუშავება და მას ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ის, რომ ეს დამოკიდებულია პირდაპირ კლიმატზე. ანუ კლიმატურად და ბოლო წლებში ჩვენ ხედავთ კლიმატის გარკვეულ ცვლილებებს, ფაქტიურად ერთიანად შემოდის სიმწიფეში კახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ყურძენი, რაც ადრე არ იყო ასეთი პრაქტიკა. შესაძლოა მეტი დაწოლა, მეტი უფრო ცნეხი მოდის გადამუშავებაზე, მეტი ტექნიკური საშუალებები და სიმძლავრებია საჭირო და ვცდილობთ, რომ ეს პროცესი მაქსიმალურად კოორდინირებულად წარმართოთ, ისე რომ ნაკლები იყოს ეს უხერხულობა. რაც შეეხება ჩაბარების პრობლემას, ნამდვილად არ იქნება, ყველა მევენახე შეძლებს ჩაბარებას და მე ვფიქრობ, რომ ფასებიც ისეთი იქნება, რა პროგნოზი ჩვენ გვაქვს, რომ მის დააკმაყოფილოს მევენახეებს. როგორც მინისტრმა თქვა, სუბსიდია პირდაპირ მევენახეებზე გაიცემა, ანუ ეს ფოტოგრაფის ძალშია. კი, დიახ, თავრობის დადგენილებით მიღებული გადაწყვეტილება 5 დღის ვადაში ჩაბარებიდან სუბსიდიის თანხას მევენახეები უპრობლემოდ აიღებენ, ისევე როგორც შარშან და ფაქტიურად ყველას აქვს ეს პრაქტიკა გამოცდილება უკვე, როგორ ხდებოდა შარშანის პროცესი. ისე რომ მე ვფიქრობ, რომ წლევანდელი რთველი რაღაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ წარმატებით უნდა ჩაიაროს ერთის მხრივ და მეორეც ის საზეიმო ელფერიაც რთელს უნდა უკავშირდებოდეს, ალბათ ნამდვილად იქნება. პოლიტიკური ასე ვთქვათ ნაწილისგან ამდენად დაცლილი იქნება წლევანდელი რთველიელით, რა პრობლემა არის? მე ფაქტობრივად ნაწილებში გარკვეული სამწუხაროდ ჩვენ ველოდებით, რომ რაღაცნაირად ცდილობენ ხოლმე პოლიტიზებას და ეს ძალიან ცუდია, მით უმეტეს ისეთი მადლიანი მნიშვნელოვანი ინდუსტრიისთვის და დარგისთვის, როგორიც არის მევენახეობა და მეღვინეობა. ასე პოლიტიზება, რა თქმა უნდა, მხოლოდ აზარალებს დარგს და არანაირად არგებს. ამიტომ მე უბრალოდ ვისურვებდი, რომ ყველამ თავი შეიკავოს ამ პროცესების პოლიტიზებისგან. ეს არის სამეურნეო პროცესი, როდესაც ერთის მხრივ მევენახე შრომობს და მას უნდა, რომ მისი შრომის შედეგი ნახოს რთველის დროს, და მეორეს მხრივ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დარგი ქართული მეღვინეობა, რომელიც საიმიჯოა საერთოდ ქვეყნისთვის და მისი პოლიტიზება ამ სფეროს და ამ პროცესების პოლიტიზება, რა თქმა უნდა, არ არგებს ამ დარგის განვითარებას, არ შეუწყობს ხელს. რაც შეეხება შეღავათიან აგროკრედიტს,
ამოდიც და ამ სარგებლობას ამ კუთხით რა შეგვიძლია თქვა? დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ბოლო წლებში ვამკვიდრებთ პრაქტიკას, რომ მაქსიმალურად მოხდეს ღირებულებათა ჯაჭვის მთლიანი განვითარება. ერთი სხვა პირველადი წარმოება შეეწყოს ხელი მევენახეების ინტერესები იყოს დაცული, ამავე დროს აუცილებელია განვითაროთ საწარმოო საშუალებები და მეწარმეებს ქონდეთ საშუალება, რომ მათ მაქსიმალურად თვითონ დააბინაონ ის ყურძენი, რომელიც მოდის, რომელსაც მევენახეები მოიყვანენ. სახელმწიფოს მინიმალური იყოს ჩარევა. აქედან გამდინარე, ჩვენ მხოლოდ უნდა წავახალისოთ კერძო სექტორის მხრიდან მოთხოვნა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის უბრალოდ ის, რომ მათ IAP ფულად რესურსებზე ქონდეთ დომა, შესაბამისად მათი მოტივი, რომ მეტი ყურძენი ჩაიბარონ, მეტი ნედლეული გადაამუშავონ და მეტი პროდუქცია აწარმოონ საბოლოოდ, რა თქმა უნდა, იზრდება ამ შემთხვევაში. ჩვენ უკვე მეოთხე წელია ასეთი ტიპის პროგრამა გვაქვს, ანუ IAP აგროკრედიტი საბრუნავი საშუალებებისთვის, კონკრეტულად მეღვინეობის სფეროსთვის. ბოლო მეორე წელია უკვე ჩვენ დავამატეთ სპირტის წარმოებისთვის საბრუნავი საშუალებების შეღავათიანი თანადაფინანსების კომპონენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იცით, საბრენდო სპირტი ეს ერთ წელიწადში არის წარმოება, ბრენდი როგორც წესი დავარგებულია, ის რამდენიმე წელიწადში ძველდება და შესაბამისად თუ საბრუნავი საშუალებები არ იქნება IAP-ი და ამავე დროს გარკვეული ვადაც არ იქნება შესაბამისი წარმოების ტექნოლოგიის მიხედვით, ალბათ გაუჭირდებათ ბრენდის მწარმოებლებს, რომ დიდი რაოდენობით ყურძენი გადაამუშავონ და აწარმოონ პროდუქცია. ამიტომ სამწლიანი ასეთი შეღავათიანი აგროკრედიტები გვაქვს სპეციალურად საბრენდო სპირტების ან ბრენდის წარმოებისთვის. შეგვიძლია კონკრეტული ციფრი რიცხვი დავასახელოთ, რამდენ საწარმოზე გაიცა ეს შეღავათიანი აგროკრედიტები? პრინციპში უმრავლესობა ის კომპანია, რომელიც ჩართულია ხოლმე რთველის პროცესში, სარგებლობს ასეთი პროდუქტებით. წელს ჯერ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ახლა დაიწყო რეგისტრაციის პროცესი კომპანიების მხრიდან შტაბის გახსნის შემდეგ. ეს შეიძლება როგორც შტაბში, ისე ონლაინ განხორციელდეს. მე უბრალოდ გეტყვით, რომ შარშან დაახლოებით 100-მდე კომპანია იბარებდა ყურძენს და მათი უმრავლესობა სარგებლობდა ასეთი შეღავათიანი კრედიტებით. წელს ველოდებით, რომ კიდე უფრო მეტი ოპერატორი იქნება ჩართული პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ დაგვიფიქსირდა დაახლოებით 200-მდე ექსპორტიორი, მსხვილი საშუალო თუ წვრილი საწარმო, ღვინის მწარმოებელი კომპანია, ისე რომ წელს კიდე უფრო მეტ აქტივობას ველოდებით კერძო სექტორში. ჩვენ ამ საკითხზე ვისაუბრეთ, მაგრამ მაინც ვინაიდან როგორც ჩანს გვიყურებენ კახეთში და ძალიან სასიამოვნოა ეს გურჯაანიდან დარეკეს, როგორც მითხრეს და მოკლედ წუხან გლეხები მაინც იმის გამო, რომ აქვთ გამოცდილება რიგში დგომის და ამის გამო მოსავლის გაფუჭების, ამის გამო ვიქნებით დაზღაულები. მაინც კიდევ ერთხელ ალბათ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მაქსიმალური ორგანიზებით ფაქტ დავაჩვენეთ თვალსაჩინო წარმოჩინდა ბოლო წლების განმავლობაში, რომ ფრთხელთან დაკავშირებით არ არსებობს პრობლემები და ეს ორგანიზებულობა აგვარებს უმრავლეს პრობლემას. რაც რჩება ერთადერთი, ეს არის გარკვეულწილად რიგის საკითხი, თუმცა ეს რიგი არ არის ისეთი, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია, რომელიც როგორც ჩვენ გვახსოვს, როდესაც რამდენიმე დღის განმავლობაში უწევდათ დაკრეფილი ყურძენ რიგში დგომა და ჩაბარება. ეს რამდენიმე საათიანი რიგებია ხოლმე და ეს არ არის ორი დღე და სამი დღე როგორც ადრე. ეს დამოკიდებულია რა თქმა უნდა, ეს არ აისახება ასევე ხარისზე, ეს არ აისახება პროდუქციის გაფუჭებას და ამ, თუმცა ეს პროცესი ყოველას გამოცდილი აქვს და არა მარტო საქართველოსში, ზოგადად ყურძნის გადამუშავების გარკვეული დრო ჭირდება ტექნოლოგიიდან გამომდინარე, ამიტომ გარკვეული მოცდა ყოველთვის ხდება ხოლმე. თუმცა ჩვენ რომ მაქსიმალურად შევამციროთ ეს უხერხულობა, მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალური ქონდეს კომუნიკაცია ფერმერებს ქონდეთ სოფელში გამგეობის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი ყოველდღურად გადამუშავების შესაძლო პოტენციალის შესახებ ინფორმაციას მუნიციპალიტეტებს ვაწვით, მუნიციპალიტეტები თავისთავად ანაწილებენ სოფლების მიხედვით და თუ არ იქნება თვითნებური პროცესი, როდესაც მაგალითად მე მინდა რომ დღეს დავკრიფო და ჩაობარო და გარკვეულწილად ამ რიგითობას დავიცავთ, მაშინ ნაკლები იქნება ეს უხერხულობა და შეფერხება, რაც უკავშირდება. მაგრამ მათაც არის დამოკიდებული. კი, და მე მგონი ეს გამოცდილება ბოლო წლებში დავინახეთ, უმჯობესდება ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ეს მოდელი ფუნქციონირებს უკვე მე-3-4 წელია და ადამიანები ეჩვენ უბრალოდ ხანდახან არის ხოლმე ეს თვითნებურის ფაქტები, რომელიც უფრო აზარალებს პროცესს, რა თქმა უნდა. ეს მე მინდა რომ ყველას მოუწოდო, რომ მაქსიმალური კომუნიკაციის შედეგად ჩვენ შეგვიძლია შევამციროთ ეს პრობლემა.
იმედია ეს არის ჩვენი მაყურებლისთვის პასუხი, მაინც გაველოდოთ პროცესები როგორ განვითარდება. საინტერესოა თუ შეგვიძლია ვისაუბროთ ექსპორტზე და რა რაოდენობის, რა მოცულობის და ღირებულების ხვენო არის ექსპორტირებული წელს და მონაცემები წინა წელთან შედარებით შეგვიძლია ან გარკვეულწამზე ვისაუბროთ. გეტყვით, მოგახსენეთ, დავუმატე ფერს, რომ 15.01 არის ჩვენი ცხელი ხაზი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ კი ჩვენ დავარიგეთ საინფორმაციო ბროშურები, მაგრამ კიდევ ერთხელ სარგებლობთ თქვენი ეთერის მეშვეობით და მინდა რომ ყველა მიცოდეს ისე რომ ყველა კითხვაზე 24-საათიანი ცხელი ხაზი პასუხს გასცემს დაინტერესებულ მევენახეებს და ფერმერებს. რაც შეეხება ექსპორტის მონაცემებს, ჩვენ გაუმჯობესებული საექსპორტო მონაცემები გვაქვს ევანდელ წელს. ფაქტიურად გარკვეული შეფერხებები აღინიშნებოდა მხოლოდ 2015-ში, იმიტომ რომ ეს იყო პირველი წელია იმ კრიზისის, რაც უკავშირდება რეგიონში ეკონომიკურ მდგომარეობას უკავშირდება. 2016 წელს ხედავთ მნიშვნელოვან გაუმჯობესებას როგორც ტრადიციულ ბაზრებზე, ისე გარღვევას, მე ასე დავარქმევდი, ახალი ბაზრების მიმართულებით. ეს ძირითადად ეხება სამხრეთ აღმოსავლეთ აზიას, ჩინეთს. ალბათ მოყურებელმა იცის ბევრი ინფორმაცია იყო ამის შესახებ, რომ ჩვენ საგრძნობი პროგრესი გვაქვს ჩინეთის მიმართულებით. ტრადიციულ ბაზრებზე ჩვენ 42%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და ჩვენ ფიქრობთ სავარაუდოდ, რომ 40 მილიონზე მეტი ბოთლის ექსპორტი იქნება წლის ბოლომდე განხორციელებული ჯამურად საქართველოდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უკვე 2.700.000 ბოთლის ექსპორტი მოახერხეთ პირველი შვიდი თვის განმავლობაში ჩინეთში. მე შეგახსენებთ, რომ 4 წლის წინ ეს იყო რამდენიმე 1000 ბოთლი მხოლოდ, ანუ ჩინეთის ბაზარი ფაქტიურად არ არსებობდა და ეს არის ახალი მიმართულება. ის მიმართულება, რომელიც რეალურ ალტერნატივად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ტრადიციული ბაზრებისა და ქართული ღვინის საექსპორტის ეს გეოგრაფიის დივერსიფიკაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ჩვენ გვექნება ჩინეთის იმპორტის 1%-ზე მეტი და ეს იყო ჩვენ, როდესაც დავსახეთ სამოქმედო გეგმა დაახლოებით 4 წლის წინ, ეს იყო ჩვენი გეგმა იყო 5 წელიწადში 1%-ის მიღწევა და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ 1%-ზე მეტი გვექნება წლის ბოლომდე. ის ეს იქნება დაახლოებით 4 მილიონი ბოთლი ჩინეთის მიმართულებით და ჩინეთი პირველ ადგილს რა თქმა უნდა არა, მაგრამ მეორე, მესამე ადგილს იყოფს ამ შემთხვევაში უკრაინასთან ერთად და ის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ხდება. ამ ბაზარზე ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს, მაგრამ ჩვენ ამავე დროს გავაგზავნებთ მუშაობას და მომავალ წელს ჩვენ ვაპირებთ ასეთივე ინტენსივობით ახალ ბაზრებს. რა არის ახალი გეგმა? ასე ჩვენი გეგმა არის იაპონიის ბაზარზე უფრო მეტი აქტივობა. ჩვენ ბოლო წლებში ქონდა დაკვირვება შესწავლა ასევე მოლაპარაკებები იქ გავლენიან ღვინის სპეციალისტებთან, კრიტიკოსებთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენს გუნდში ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის და იმ ცნობადობის შექმნისთვის, რაც ბაზარზე აუცილებელია ღვინის გაყიდვისთვის. ჩვენ შევისწავლეთ ძალიან ბევრი მომენტი, ჩვენ ვხედავთ, რომ გვაქვს ძლიერი მხარეები, ჩვენ თუმცა ცნობადობა არის ძირითადი ბარიერი და ამ ცნობადობის შესაქმნელად ჩვენ გვჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი გავლენიანი გუნდი. ამ გუნდსაც მე ვფიქრობ, რომ შევკრავთ წლის ბოლომდე და ალბათ ერთ-ერთი ახალი ესეთი ინტენსიური აქტივობის ბაზარი გვექნება იაპონია 2016 წელს, სადაც პოტენციალს ნამდვილად ხედავთ. გარკვეული კამპანია შეიძლება იყოს. კი, ეს იქნება ინტენსიური კამპანია. ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში განსხვავებით წინა წლების პრაქტიკისა შევცვალეთ რადიკალურად ჩვენი მიდგომა. პირველი რიგში ჩვენ ჩამოყალიბეთ გეგმა მარკეტინგული ღონისძიებების, ჩვენ შევარჩიეთ მიზნობრივი ბაზრები და ჩვენი მოქმედება არის ყველგან ცოტა-ცოტა და სამწრა შეიძლება სპონტანური ღონისძიების გატარება, რომელიც შედეგის მომტანი რა თქმა უნდა არ არის ხოლმე. სტრატეგიულ მიზნობრივ ბაზრებზე ჩვენ წლის განმავლობაში რეგულარული კამპანია ქონდა, ანუ ამერიკის შეერთებული შტატებში მაგათაც წლის განმავლობაში არის დაგეგმილი ღონისძიებები, არის პუბლიკაციები, არის ვიზიტები, არის ტურები, მედია ტურები, ტრეიდ ტურები და ასე შემდეგ. ასეთი სტანდარტული პაკეტი ხორციელდება პოლონეთში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში, ჩინეთში და ასე შემდეგ. ეს ყველა მიმართულება პრინციპში ხედავთ, რომ ძალიან დიდი შედეგის მომტანია. ასევე ვფიქრობთ, რომ გავაქტიურდეთ და კამპანიური ხასიათის იყოს ჩვენი მოღვაწეობა იაპონიის ბაზარზე. ჩვენ ბოლო 2 წლის განმავლობაში გარკვეული მოთხოვნა გავაკეთეთ, რამდენიმე გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობა, დავტესტეთ გარკვეულწილად ბაზარზე რეაქციები და ახლა უკვე ძალიან კაფეო ხედვა გვაქვს, როგორ შეიძლება ამ ბაზრის განვითარება. რა არ მოეწონათ ან მოეწონათ იაპონელებს ქართულ ვინოში? მოდი ასე ვთქვათ, ხო, რაც ალბათ არის ყველაზე დიდი დამოკიდებელი და ფაქტორი, მე აღნიშნე კიდევაც, ეს არის ცნობადობა. რაც შეეხება ღვინის ხარისხი მისაღებია,
მოსწონთ მათ, პირიქით აინტერესებთ, ეს არის უცხო პროდუქტები, ეს არის უცხო ჯიშები, ეს არის უცხო ტექნოლოგიით დაყენებული ღვინოები, ფაქტიურად ეს არის აღმოჩენა, თუმცა ეს არის განსხვავებული პროდუქტი, განსხვავებული პალიტრა და ამას მომხმარებელი, რა თქმა უნდა, მიჩვეული არ არის. ღვინოები სპეციფიური პროდუქტია, რა თქმა უნდა, სიფრთხილეს ჩვენს კულტურული მომენტებიც არის, რომ სიფრთხილე გამოიჩინონ, მაგრამ ჩვენ ალბათ სწორი კომუნიკაციით, ჩვენ ალბათ ჩვენ ლოიალურ მომხმარებელს ნამდვილად მოვიპოვებთ იაპონიის ბაზარზე. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი საკომუნიკაციო მომენტია, რომელიც ალბათ დაგვეხმარება ეფექტურ მარკეტინგში, ეს არის ის, რომ იგივე იაპონური სამზარეულო UNESCO-ს მიერ აღიარებული იქნა როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ქართულ ღვინოსთან ერთად ეს ერთი და იგივე წელს, ერთი და იგივე დროს მოხდა ამ გაწოტლების მიღება. ამან გარკვეული ინტერესი გამოიწვია იაპონელ მომხმარებლებში. ჩვენ იაპონიის სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად თვალსაჩინო ორი წლის წინ ჩავატარეთ სპეციალური ღონისძიება მილანში, დიდი პრეზენტაცია ექსპო მილანის დახურვის ფარგლებში. ეს იყო ძალიან საინტერესო ღონისძიება, ამას მოყვა ძალიან კარგი კრიტიკა იაპონიაში და ვფიქრობ, რომ აი ესეთი მომენტები, რომელიც რაღაც ხალხს უსვამს ძირითადად კულტურული ფასეულობების კომუნიკაციას, წარმატება ქართულ მარკეტინგში. დიდი მადლობა, წარმატებები იაპონიაში თვალშიც. ლევან დავითაშვილი, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, იყო ღამის კონტაქტის სტუმარი. ჩვენ ამ სტუდიაში შეხვდებით პარასკევს დღის ბოლოს, ხვალ დღის მთავარ ამბებში, ასე რომ ნახვამს.